პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერის თამარ ჩუგუშვილის განცხადებით საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებებია. პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მამუკა მდინარაძის განცხადებით საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარე მედიასთან დამატებით შეხვედრას გამართავს. საქართველოს სახალხო დამცველი შრომის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონის პროექტის განხილვის გაჭიანურებას ეხმიანება დეტალებით ნარატივში. საუდის არაბეთში ქალებისთვის კიკბოქსინგის კლუბები გაიხსნა ამის შესახებ The Independent-ი წერს. გამოცემა აქვეყნებს ვიდეოს ერთ-ერთი სავარჯიშო დარბაზიდან, რომლის მესაკუთრე 41 წლის ჰალალ ალ-ჰარმანი გახლავთ. კლუბის სახელწოდება Fight Like a Girl. ბოლო დროს სამეფოში უფრო და უფრო მეტი ქალი კავდება სპორტით და საბრძოლო ხელოვნებით. ქალებს სპორტულ ღონისძიებებზე დასწრების უფლება 2018 წლის დასაწყისიდან მიეცათ და შესაბამისად არის ძალიან აქტიური ინტერესი ამის მხრივ. ბრძოლა სამართლიანობისთვის, კეთილდღეობისთვის და ინფორმაციის სასიკეთოდ გამოყენებისთვის. ნებისმიერ დროს ნახოთ ქალების ნარატივის დღევანდელი ანონსი და მიმდინარე მოვლენებს გადავხედოთ. მორიგი ნარატივი და საინტერესო თემები. მე-20 საუკუნის ქალები, რომლებმაც დამკვიდრებული სტერეოტიპები შეცვალეს, ნარატივით ხუჩებაც. ასევე სტუმრების ბლოგში ლიკა ყაზბეგი, სამოდელო სააგენტოს ხელმძღვანელი, არაორდინალური პროექტების ავტორი, ნარატივით გადაცემაში. მარტა ცვიჟბა, საბავშვო ბაღის Kids Republic-ი თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. ვანძალ აღიძასთან ერთად. მიმდინარე მოვლენებით ხსნით ნარატივს პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერის თამარ ჩუგუშვილის განცხადებით საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებებია და კენჭისყრის შედეგად გახდება ცნობილი დაძლევს თუ არა პარლამენტი ვეტოს. მიმდინარე კვირას ვეტოს განხილვა არ მოხდება, ვეტოზე პარლამენტის შემდეგ სასესიო კვირას იმსჯელებს. შედეგებს და მოლოდინებზე საუბარი ახლა რთულია, როგორ შეიძლება ეს პროცესი დასრულდეს, არის განსხვავებული მოსაზრებები და კენჭისყრის შედეგად იხილავს ყველა ერთად პარლამენტი დაძლევს თუ არა ვეტოს. შემთხვევები გქონდა, როცა ვეტოს გაზიარება მოხდა, გქონდა შემთხვევები, როცა ვეტო დაიძლია და ამ შემთხვევაში ჩემთვის რთული სათქმელია რა გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი, განაცხადა თამარ ჩუგუშვილმა. მისი თქმით, საკითხზე მისი პირადი პოზიცია კენჭისყრაზე დაფიქსირდება. პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მამუკა მდინარაძის განცხადებით საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარე მედიასთან დამატებით შეხვედრას გამართავს. რის შემდეგაც მოხდება პოზიციების შეჯერება. პრეზიდენტის ვეტოსთან დაკავშირებით იცით, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ დაანონსა მედიასთან დამატებითი შეხვედრა, ვინაიდან დღეს პარლამენტის თავმჯდომარე ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება, მისი ჩამოსვლის შემდეგ გაიმართება შეხვედრა მედიასთან. თურქეთს ახალი გენერალური კონსული ყავს საქართველოში და ის ქალბატონი მაკბულე ქოჩაკია, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ ზურამ პატარაძემ სწორედ მასთან გამართა შეხვედრა. აჭარის მთავრობის პრესსამსახურის ინფორმაციით შეხვედრა გაცნობითი ხასიათის გახდათ. ზურამ პატარაძემ ახლად დანიშნულ ელჩს მისიის დაწყება მიულოცა და წარმატება უსურვა მომავალ საქმიანობაში. მაკბულე ქოჩაკი თურქეთის რესპუბლიკის კონსულად ბათუმში 2018 წლის იანვრიდან დაინიშნა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები ამასობაში პრეზიდენტს უპირისპირდებიან. მიზეზი პრეზიდენტის მიერ საბჭოში წარდგენილი ანა დოლიძის საჯაროდ გაკეთებული განცხადებებია. უვადო მოსამართლეობის მსურველმა კანდიდატმა გიორგი გოგინაშვილმა ანა დოლიძის გასაუბრების პროცესიდან აცილება მოითხოვა, რასაც საბჭომ მხარი დაუჭირა. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრები აცხადებენ, რომ ანა დოლიძე საბჭოში კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგით არის მისული. ანა დოლიძის განცხადებას უპასუხა საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანმა გიორგი მიქაუტაძემ დოლიძე პოლიტიკური განცხადებების გაკეთებაში და მისი კოლეგების შეურაცხყოფაში დაადანაშაულა. ამ განცხადებას თავის მხრივ უპასუხა ანა დოლიძემ, რომელმაც განაცხადა, რომ ის გაჩუმებას არ აპირებს. და საქართველოს სახალხო დამცველი შრომის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონის პროექტის განხილვის გაჭიანურებას ეხმიანება. ომბუდსმენის განცხადებაში აღნიშნულია, რომ კანონის მიღება არსებული სიტუაციის რადიკალურად შეცვლას და სამუშაო ადგილებზე დასაქმებულების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვას უნდა ემსახურებოდეს და არაქმედითი დოკუმენტის მიღებას, რომელიც რეალურ ცვლილებას ვერ მოიტანს. როგორც სახალხო დამცველის აპარატიდან ქალების ნარატივს აცნობს, აღნიშნული კანონპროექტი მთავრობის მიერ ჯერ კიდევ 2017 წლის 1 ივნისაა ინიცირებული და ამ დრომდე მხოლოდ
პირველი მოსმენითაა მიღებული. 2018 წლის 5 თებერვალს წამყვან კომიტეტში დაგეგმილი მეორე მოსმენა ჩაიშალა მთავრობის მიერ კანონპროექტის ძირითად დებულებებზე შეუჯერებლობის მიზეზით. პროცესის გაჭიანურება აჩვენებს, რომ აღნიშნული კანონპროექტის მიღების საჭიროება სათანადოდ არ არის გაზიარებული საქართველოს მთავრობისა და პარლამენტის მხრიდან. გარდა ამისა, კანონპროექტს აქვს მნიშვნელოვანი ხარვეზები, რომელთა გამოსწორების ნაცვლად არსებობს სერიოზული საფრთხე, რომ არსებული ტექსტი კიდევ უფრო გაუარესდეს, რაც ერთ მნიშვნელოვნად უარყოფით შეფასებას იმსახურებს. სკოლებში რელიგიების ისტორიის საგნის სწავლებისთვის განათლების სისტემა მზად არ არის. ამის შესახებ ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსმა რუსუდან გოცირიძემ განუცხადა, რომელმაც აღნიშნულთან დაკავშირებით განათლების მინისტრის ინიციატივა შეაფასა. მისი თქმით, განათლება არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი იმ ფობიების სიბნელის დასაძლევად, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაშია, თუმცა ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი მიიჩნევს, რომ საკითხის კარგად შესწავლისა და დამუშავების გარეშე უფრო დიდ პრობლემებს მივიღებთ, ვიდრე ეს წარმოგვიდგენია. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნაცია მეზრიშვილი არ გამორიცხავს, რომ საჭიროების შემთხვევაში მანდატური სამსახური იმ სკოლებში შევიდეს, სადაც მანდატური ახლა არ იმყოფება. შესაბამისი კომენტარით უპასუხა ნაცია მეზრიშვილმა კითხვას იმის შესახებ, თუ ვინ დაიცავს მოსწავლეების უსაფრთხოებას რეგიონებისა და სოფლების სკოლებში, სადაც მანდატურები არ ჰყავთ. მისივე თქმით, არ არის გამორიცხული, რომ მანდატურები აბსოლუტურად ყველა სკოლაში იყვნენ, თუ ამის საჭიროება დადგება. ასეთი იყო მიმდინარე მოვლენები და კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია ქალების ნარატივის არეალში. გვინდა მოგიყვეთ იმ ქალების შესახებ, რომლებიც დაუპირისპირდნენ საზოგადოებაში მკაცრად დამკვიდრებულ სტერეოტიპებს და საბოლოოდ შეცვალეს გარკვეული არასამართლიანი მიდგომები. უფრო მეტი დეტალი ვნახოთ ანუკა ჩოხაძის სიუჟეტში. ეს როსალი პარკსია, რომელმაც ჯერ კიდევ 1955 წელს პირველმა გამოთქვა პროტესტი შავკანიანების დისკრიმინაციასთან დაკავშირებით. პარკსმა ავტობუსში თეთრკანიანი მგზავრებისთვის ადგილის დათმობაზე უარი თქვა. ამ ქმედების შემდეგ ის სამართალდამცავებმა დააკავეს, თუმცა მან შეძლო ამ უსამართლობისთვის წერტილი დაესვა. ალბათ რთული დასაჯერებელია, მაგრამ 1971 წლამდე ბოსტონში ქალებს მარათონში მიღების უფლება არ ჰქონდათ. ამ მორატორიუმის გაუქმებამდე 5 წლით ადრე კატრინ შვიცერი დისტანციაზე სარბენად თვითნებურად გავიდა, რომელსაც საზოგადოებისგან უარყოფითი ემოციები მოჰყვა. უფრო მეტიც მისი მოედნიდან გაძევებაც კი სცადეს. სპორტში ქალთა თანასწორი უფლებების განსამტკიცებლად 1973 წელს ბილი ჯინ კინგმა მსოფლიოს ყოფილ პირველ ჩოგანთან ბობი რინგსთან ითამაშა და იგი დაამარცხა. კინგი უიმბლდონის ტურნირზე გამარჯვებების რაოდენობის მხრივ რეკორდსმენად მიიჩნევა. 1965 წელს მელბურნში გამართულ დოღზე მისულმა ინგლისელმა მოდელმა ჯინ შრიმპტონმა პირველად გადადგა ნაბიჯი და საზოგადოებაში მუხლ-ზემოთ სიგრძის კაბით გამოჩნდა, რომელმაც დამსწრე საზოგადოების ნამდვილი გაოცება გამოიწვია. ეს კი მარია ტერეზა ფლიპისია, რომელიც ფორმულა 1-ის პირველი ქალი პილოტია. პირველად რბოლაზე 1958 წელს გამოჩნდა, რის შემდგომადაც მრავალი ჯილდოს მფლობელიც გახდა. სინდი შერმანი ჯენიუს გრანტის მფლობელი ამერიკელი ფოტოგრაფი და რეჟისორია, რომელიც საზოგადოებამ მისი კონცეპტუალური პორტრეტებით გაიცნო. დაიბადა 1954 წლის 19 იანვარს ნიუ-ჯერსიში. 1972 წელს ჩააბარა ვიზუალური ხელოვნების დეპარტამენტში ბუფალოს სახელმწიფო კოლეჯში. თუმცა ამ სფეროში ტექნიკური შეზღუდვების გამო შერმანმა ფაკულტეტი შეცვალა და კოლეჯში ფოტოგრაფიის სწავლა შეუდგა. შერმანის კარიერა ასევე დაკავშირებულია მოდასთან. 1983 წელს მოდის დიზაინერ დენი ბენსონთან ერთად მუშაობდა სარეკლამო დიზაინზე. იღებდა ამერიკულ ჟურნალ ჰარპერს ბაზარისთვის, ხოლო 1994 წელს წარმოადგინა გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია რეი კავაკუბოსთან ერთად. შერმანი ჩართული იყო ფემინისტურ აქტივობებში, თუმცა არასდროს უწოდებდა საკუთარ თავს ფემინისტს. 2016 წლისთვის გამოფენით ცხოვრების იმიტაცია წარმოაჩინა ქალებზე დამკვიდრებული სტერეოტიპები, რითაც ხაზი გაუსვა თანამედროვე კულტურაში არსებულ გენდერულ როლებს. 2010 წლისთვის შერმანის თითქმის 6 ფუტის სიმაღლის ფოტოილუსტრაცია, რომელზეც თავად მხატვარი იყო გამოსახული, $2.7 მილიონ, ხოლო 2011 წელს მისი usახელო ფოტო ქრისტის აუქციონზე $3.99 მილიონ გაიყიდა. White Walls-ის მიხედვით სინდი შერმანი ყველაზე მდიდარ არტისტებს შორის $35 მილიონი ამერიკული დოლარით მესამე ადგილზეა.
სანტა ტროლების ქვეყანაში და ბევრი საინტერესო ღონისძიება ბავშვებისთვის და მშობლებისთვის. მხიარული და ხალისიანი საყვარელი სახეები, რომელიც საბავშვო ბაღში Kids Republic ერთიანდება. მისი დამფუძნებელი მარტა ცვიჟბა ქალების ნარატივში ამბის თხრობისთვისაა. მზად მას კიდევ ძალიან ბევრი აქტივობა აქვს, სხვათა შორის, რომელსაც არა მხოლოდ ამ გადაცემაში შევეხებით, არამედ რამდენიმე გადაცემაში გადავანაწილებთ. მარტა უღრმესი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის და მობრძანებისთვის. 2012 წელს ჩამოხვედით საქართველოში და თქვენი სუპერ აქტიური, თამამად შემიძლია ვთქვა და სასარგებლო აქტივობების განხილვა მალევე გახდა საინტერესო ჩვენთვის და კიდევ მრავალჯერ შევეხებით სხვადასხვა აქტივობას. მიუხედავად იმისა, რომ 4 შვილის დედა ხართ, ამას ხაზი უნდა გაუსვა და სახლშიც დიდი სამსახური გელოდებათ ყოველდღე დამეთანხმებით, სოციალურ პროექტებს ამასობაში წარმატებით ართმევთ თავს. რა იყო მიზეზი პირველ რიგში საქართველოში ჩამოსვლისა და ასეთი უცაბედი აქტივობისა, როგორ მოახერხეთ ამ ყველაფრის შეთავსება, მიუხედავად имისა, რომ ოჯახშიც асети დატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვთ. Добрый день. Значит, я очень люблю детей. Я люблю работать. Арт-терапия, თამაშები, მათგან სწავლობენ, ჩემგან სწავლობენ. და არ პროფესია არ ამირჩევია, თვითონ პროფესია ამირჩია მე. როდესაც ორი ბავშვი შემეძინა, როდესაც ფეხმძიმედ ვიყავი, უფლები მყავდა კიდე მეუბნებოდნენ რა ამბავია, რადგან ბავშვი მთელი საბავშვო ბაღის სახლში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩემ დასთან ერთად 2012-ში ჩამოვიდა აფხაზეთში, რათა დამხმარებოდა და მასთან ერთად გეგმავდი თბილისში გადმოსვლას, დავიწყეთ საბავშვო ბავშვის ძებნა თბილისში. როდესაც შეეხეთ პრობლემას, რომ ვერ ვიპოვეთ ესეთი საბავშვო ბაღი, აზრი მოგვივიდა და ესეთი რომ შეიძლება ეს იდეა განვახორციელოთ ისე რომ ჩვენი მიმართულება არის ჩვენ ბავშვებს სოციალურ განვითარებაზე მიმართავთ, გარკვეულ პროფესიულ განვითარებაზე, ისინი ჩვენთან ძალიან პასუხისმგებლობით წავსენი არიან და ვეძებდით ჩვენი ბავშვებისთვის თავიდან, შემდეგ კი მოგვივიდა ესეთი აზრი რომ სხვა ბავშვებისთვის შეიძლება ალბათ საინტერესო იქნება. სადღაც 2 წლის შემდეგ წავიდა ჩემი და ევროპაში სასწავლებლად არტისა და თამაშების თერაპიის მიმართულებით. მოსკოვში სხვა მიმართულებით я училась тоже на управление организацией. დიახმეთ სწავლობდი ამ მიმართულებით და ჩვენი პროფესიები დაემთხვა ამ მოღვაწეობაში ჩვენ ძალიან მოგწონს ეს არ არის მხოლოდ სამუშაო ჩვენთვის ეს არის სიამოვნება ყოველდღე მოვდივართ ძალიან დიდ პოზიტივს ვიღებთ და დიდ ენერგიას ხადია ართ მიმართულებების განვითარებას რა ღონისძიებებით ახდენთ ბაღში მე ძალიან კარგი ნივთები შევამჩნიე რომელიც ჩვენთან სტუდიაში მოიტანეთ და გთხოვთ რომ გვაჩვენოთ ცხადია არაჩვეულებრივად ნიჭიერი ბავშვები რომლის განვითარებაზეც სწორედ Kids Republic ზრუნავს სხვადასხვა ჩართულობით ფსიქოლოგებით არაჩვეულებრივი პედაგოგებით და მათ აქტივობებს ნამდვილად ეტყობა შედეგი თუ შეიძლება გვაჩვენოთ აი დიდ ეკრანზე მინდა დავინახო ბავშვებმა გუშინ როდესაც უთხარი რომ დამპატიჟეს თქვენ სტუდიაში ვაზა გადმომცეს თქვენთვის საჩუქრად კვები აფხაზეთიდან არის ბათუმიდან ზაფხულობით აგროვებენ ბავშვები და წლის განმავლობაში კარგი მაკეტობია და ძალიან კარგი ენერგეტიკას ატარებს სწორედ ეს ვაზა. ასეთი 2 ბრასლეტი მაქვს ჩემთვის და თქვენთვის არის მაკარონისგან გაკეთებული. აუცილებლად მოვირგებ სულ ცოტა ხანში მე მეძლევა საშუალება რომ ახლა ვერ მოვირგო. მოგცეს რომ ორივე ლამაზად გამოვიყურებოდეთ ძალიან გულშემატკივრობენ და იციან რომ რასაც ვერ ვიტყვით ნამდვილად არ გეტყობათ ეს არაჩვეულებრივად გამოვიყურებით ჩვენთან დიდ ეკრანზე ბავშვებსაც ძალიან დიდ მადლობას გადავხდი პირდაპირ ეთერიდან ამ არაჩვეულებრივი ნამუშევრებისთვის მე გესტუმრებით თქვენ ბაღში აუცილებლად და კიდევ სხვა მნიშვნელოვან და საინტერესო ნაკეთობებსაც ვნახავ ბავშვები არაჩვეულებრივი მასწავლებლების ხელში ესეც არის სწორედ მთავარი ხაზი მარტა მინდა გითხოთ აუტისტური სპექტრის ბავშვებისთვის რა განსაკუთრებული პროექტები გაქვთ Kids Republic-ში თქვენ სოციალურ პროექტებზე გაამახვილეთ ყურადღება და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზი თქვენთან ესეთ დიახ ჩვენ
ჩვენთან ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია ჩვენი მუშაობის. რა თქმა უნდა, პროფესიონალი ფსიქოლოგები არანაირად დაკავებული გოგონები, პედაგოგები ყველას უმაღლესი განათლება აქვს, მათ დაამთავრეს ფსიქოლოგიური ფაკულტეტი, მაგრამ ძალიან პოზიტიური დადებითი შედეგები გვაქვს ჩვენ ბავშვებთან. არ მინდა უბრალოდ გავახმოვანო. დღესდღეობით ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან კარგი შედეგი გვაქვს და ძალიან ვამაყობთ, ძალიან გვიხარია. და კონკრეტულად აი ამ მშობლებისგან ჩვენ მოვისმინეთ ისეთი სიტყვები, რომ ჩვენ არ გვიმუშავიათ ყოველად, ეს დრო ძალიან სასარგებლო იყო და შესაბამისად მივიღეთ კეთილი საქმე გავაკეთეთ. გეგმაში ცხადია. გეგმავთ თუ არა უკვე სამომავლოდ კერძო სკოლით გაფართოებას, იმდენად საინტერესო აქტივობები გაქვთ, რომ უკვე სკოლის ინტერესი გაჩნდა ქალების ნარატივში. ალბათ ჯერ კიდევ ვიზრდებით. Но скоро будет и это. მაგრამ ალბათ მალე გვაქვს საინტერესო ამოცანები, გვინდა ძალიან დიდი გეგმები გვაქვს შორს მიმავალი, რომ ამ წელს ჩვენ ბავშვებმა ძალიან აქტიურად მიიღონ მონაწილეობა ძალიან ბევრ სოციალურ პროექტში, ისინი უკვე ემზადებიან რამდენიმე პროექტისათვის, აკეთებენ თავის ნაკეთობებს ქმნიან გამოფენებისთვის, მოვიწვევთ სტუმრებს, მათ შორის თქვენს აუცილებლად და ჩვენმა ბავშვებმა იციან თავისი პასუხისმგებლობა, იციან რისთვის აკეთებენ, რომ წვებს დაეხმარონ, მათ აქვთ ყველა საზოგადოებაში მე დარწმუნებული ვარ, ჩვენმა ბავშვებმა როდესაც მიიღებენ ამ ურთიერთქმედების გამოცდილებას, ყოველგვარ საზოგადოებაში მოახდენენ ინტეგრირებას, ადაპტირებას და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ისეთ გავზრდით ისეთ თაობას, რომელიც კარგი იქნება. პირველი გამოფენა იმისთვის, რომ მოვემზადო და დიდი სიხარულით მოვიდგე თქვენთან. 8 მარტისთვის გეგმა. დიდი მადლობა, რიცხვიც გვაქვს და ექსკლუზივიც გვაქვს ქალების ნარატივში, რაც თავარია. მარტა, მაინტერესებს უკვე როგორ ანაწილებთ დროს, თქვენი პირადი პორტფელი თუ ინტერესები ამდენი საქმის ფონზე, სამზარეულო, 4 ბავშვის სასკოლო პროცესი, ეს ძალიან დიდ დროს მოითხოვს სამეცადინო პროცესი და სკოლებში აქტივობა და ჩართულობა მშობლის, რომელიც თქვენ შემთხვევაში იქნება ძალიან მაღალი, მე უკვე ხვდები, სამსახურეობრივი მოვალეობა და ახალი იდეები, თუნდაც სოციალური მიმართულებით. როგორია თქვენი time management? ესე იგი, time management ძალიან მარტივია, დილას ვიწყებ მუშაობას, დედა ყველაზე მთავარია. როგორც დედა, ისევე სწორედ ასე ვეპყრობი ჩემს მუშაობას საბავშვო ბაღში. ისე თითქოს ესენი ჩვენი ბავშვები იყვნენ. და მუდმივი კონტაქტი ბავშვებთან გარკვეულ მუხტს მაძლევს, არ გზნობ პოზიტიურად მუხტავენ, არ გზნობ დაღლას თავის იდეებს მაწვდია, ენერგიას არ ვეთქვი, რომ ეს მაინდა-მაინც პირადად ჩემი იდეებია. ეს იდეები ჩვენ ბავშვებს ეკუთვნის. სოციალური პროექტები, რომელსაც ჩვენ ახორციელებთ, ჩვენ მათთან განსჯით, განვიხილავთ, ავირჩევ და შემდეგ მუშაობთ ამ მიმართულებით. ძალიან მეხმარება ჩემი და საერთო ერთობლივი ბიზნესი გვაქვს და გარკვეულწილად გავანაწილებ. ცალ-ცალკე ისწავლეთ ევროპა, მოსკოვი, შემდეგ შეაჯამეთ თქვენი გამოცდილება, ჩამოაყალიბეთ არაჩვეულებრივი საქმე, რომლის განვითარებაზეც ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს, მომდევნო გადაცემაში იმედია, რომ თქვენ დასთან ერთად მობრძანდებით და სტუდიაში აქ აუცილებლად განვიხილოთ მნიშვნელოვან და საინტერესო სიახლეებს და იმ ღონისძიებებს, რომელზეც ახლა ამახვილებთ ყურადღებას. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ პოზიტიური დიალოგისთვის და აურისთვის, რომელიც შემოიტანეთ ქალების ნარატივში და თქვენს ბავშვებს, 3 და 4 წლის ბავშვებს, რომლებიც ქმნიან არაჩვეულებრივ კრეატივს, ფერადოვნებას, რაც მთავარია და ის მნიშვნელოვანი ხაზი დაცულია სწორედ იმ ნივთებში, გადმოცემულია ის ემოცია და პოზიტივი, რომელიც თანდევს ნებისმიერ ბავშვს. უღრმესი მადლობა ნიჭისთვის. მარტა ცვიჟბა საბავშვო ბაღის Kids Republic-ი თანადამფუძნებელი, მის დასთან ერთად ასეთი არაჩვეულებრივი სოციალურ პროექტებზე ორიენტირებული ბაღია დაარსებული, რომელსაც ჩვენ დავინტერესდებით იმ სოციალური პროექტებით სწორედ, რომელიც უკვე დავაანონსეთ 8 მარტს ვემზადებით არაჩვეულებრივი გამოფენისთვის. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე ბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგოვოთ. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. ავსტრალიელმა სამართალდამცველებმა საცირკო სკოლის 7 თანამშრომელი დააკავეს, რომლებიც ეჭვმიტანილნი არიან საბავშვო პორნოგრაფიის გავრცელებაში და სკოლის მოსწავლეების მიმართ სექსუალურ და ფიზიკურ ძალადობაში. პოლიციის განცხადებით, ბავშვთა მიმართ სისტემური დანაშაული წლების განმავლობაში გრძელდებოდა და ძალადობის მსხვერპლ ბავშვებს შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ახალგაზრდებიც იყვნენ, რომელთა საშუალო ასაკი 8 წელია. The News.com-ის ინფორმაციით 4 ქალს, 2 მამაკაცს და თინეიჯერ გოგონას
27 დანაშაულში ედებათ ბრალი, დაკავებულებს შორის საცირკო სკოლის დირექტორი და დამფუძნებელიცაა, რომელსაც 43 დანაშაული ედება ბრალად. ის ეჭვმიტანილია 14 წლის და უფრო მცირეწლოვან ბავშვებზე სექსუალურ და ფიზიკურ ძალადობაში. სასამართლოს გადაწყვეტილებით დანაშაულებს გირაოს სახით გათავისუფლებაზე რა თქმა უნდა უარი ეთქვათ. iPhone X-მა ზარების მიღება შეწყვიტა, ამის შესახებ Financial Times-ი წერს გამოცემის ინფორმაციით iPhone X-ის ზოგიერთი მომხმარებელი ამბობს, რომ ისინი შეუმავალ ზარებს ვერ პასუხობენ და მობილური ტელეფონი გარკვეული დროის შემდეგ ავტომატურად უგულებელყოფს მას. ტექნიკური დახმარების ფორუმებზე ვკითხულობთ, რომ Apple-ის მომხმარებლები უძლურნი არიან მობილურზე შეუმავალ ზარს უპასუხონ. 10 წამის შემდეგ კი სისტემა ავტომატურად თიშავს ზარს. ერთ-ერთი მომხმარებელი იმასაც ამბობს, რომ მას ხარვეზიანი iPhone X-ი ახლით შეუცვალეს კონცერნში სისტემურ ხარვეს ადასტურებენ და ამბობენ, რომ პრობლემის აღმოფხვრაზე აქტიურად მუშაობენ. iPhone X-ის მფლობელები განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყვნენ ამ შემთხვევაში. თუ გამოუსწორებელი გურმანი და გემრიელი კერძების დიდი მოყვარული ხართ, ეს ახალი გამოგონება სწორედ თქვენთვისაა შექმნილი. საქმე ის არის, რომ ჭკვიანი ჩანგალი ჭამის სისწრაფეს, ულუფის რაოდენობასა და კალორიებსაც კი გიკონტროლებთ და ჭარბი წონის სწრაფად დაკლებაში დაგეხმარებათ მარტივად. ჭკვიანი ჩანგლის დახმარებით შეგიძლიათ გემრიელად ჭამოთ, თუმცა გახსოვდეთ, რომ ერთი ზედმეტი ლუკმაც კი ამ ჩანგლის გაბრაზების მიზეზი გახდება და გაბრაზების შემთხვევაში რასაკეთებს ჩანგალი, ეს უკვე არ არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია. Doritosი აპირებს ქალებისთვის სპეციალური ჩიპსები გამოუშვას, პოპულარული სასუსნავის ეს ვერსია მისი მირთმევისას ხრაშუნის ხმას ნაკლებად გამოიწვევს, ზომაშიც უფრო მცირე და განსაკუთრებული შეფუთვით წარმოდგენილი იქნება, რათა ხელჩანთაში ადვილად მოთავსდეს. კომპანიამ ჩათვალა, რომ ეს ყველაფერი ქალებისთვის პრობლემას წარმოადგენს. PepsiCo-ს დამფუძნებლებს, რომლებიც Doritosის ჩიპსებს უშვებენ, ამბობენ, რომ ქალებს არ მოსწონთ ხმამაღალი ხრაშუნი და თითების გალოკვა, არც ბოლოს შეფუთვაში დარჩენილი ნამცეცების მოგროვება. ამის გამო ბრენდი მალე გამოუშვებს ჩიპსებს, რომელიც ყველაფერ აღნიშნულთან ერთად ხელებზეც არ დატოვებს მძაფრ სურნელს, თუმცა გემო უცვლელი დარჩება. Beyoncé-მ ამასობაში ტანისამოსის ახალი კოლექცია გამოუშვა. მომღერალი Beyoncé ყოველ მნიშვნელოვან დღესასწაულზე ახალ კოლექციას ქმნის, რომელიც გამოშვებისთანავე სრულად იყიდება. არც ვალენტინობის დღე აღმოჩნდა გამონაკლისი, წლის ყველაზე რომანტიკული დღისთვის ვარსკვლავმა ტანისამოსის და აქსესუარების კოლექცია გამოუშვა. კოლექციაში მაისურები, შორტები და ტელეფონის ჩასადებებია. ფასები $30-დან $60-მდე მერყეობს. შეიძლება ითქვას, რომ მომღერალმა შეყვარებულებს საჩუქრის იდეა წარმატებულად მიაწოდა და მოდის ინდუსტრიით ვაგრძელებთ. მოდის ინდუსტრია წლების მანძილზე ბევრი ღონისძიება და ხელშეწყობა პროექტების ორგანიზებით. რამდენიმე წამში მრავალწლიანი გამოცდილებით და ახალი ხედვებით სტუმარს გადაცემის მორიგ ბლოკში ველით. კრისტინ ლაგარდი, რომელიც მეხუთე პოზიციაზეა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ქალთა სიაში, 2011 წელს დაინიშნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის გენერალურ დირექტორად. წარმოშობით ფრანგი კრისტინ ლაგარდი არა მხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ლიდერია, არამედ იგი განსაკუთრებული მისაბაძი მაგალითია, როგორც უკვე შემდგარი, ასევე მომავალი ლიდერებისთვის. მართალია ლაგარდის კარიერა ერთნაირი წარმატებით ვითარდებოდა, კერძო და სახელმწიფო სექტორში, მაგრამ მის მიერ დაკავებული თანამდებობები ყოველთვის სტრესსა და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. კრისტინ ლაგარდი პირველი ქალია, რომელიც სათავეში ჩაუდგა 188 წევრ ქვეყნისგან შემდგარ ფინანსურ ორგანიზაციას. ასევე ის იყო საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი და პირველი ქალი საერთაშორისო იურიდიული ფირმა Baker and McKenzie's 1999-2004 წლებში. 2004 წელს ლაგარდი გლობალური სტრატეგიული კომიტეტის პრეზიდენტი გახდა. მთელი თავისი კარიერის მანძილზე ლაგარდი ქალთა უფლებების დაუღალავი დამცველი იყო. კრისტიან ლაგარდი 2016 წელს ხელმეორედ აირჩიეს 5 წლის ვადით, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი. ამერიკაში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა $2.5 მილიარდი შეადგინა.
დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდულ წარმომადგენელი ყავს. Mary-Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary-Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. საქმიანი ქალების განსხვავებული ამპულა პოდიუმზე კომპანიის წარმოჩენა და ქალებზე ზრუნვა მორიგი პროექტით მოდის ინდუსტრიაზე ორიენტირებული პროფესიული მიმართულებით წლების განმავლობაში დღევანდელი ნარატივით სამოდელო სააგენტოს ხელმძღვანელი ლიკა ყაზბეგის სტუმრად სტუდიაში ლიკა ყაზბეგთან ძალიან ბევრი პროექტი ასოცირდება წლების განმავლობაში საუბრობთ არაერთი მიმართულებით უღმესი მადლობა პირველ რიგში ლიკა მობრძანებისთვის დიდი მადლობა მოწვევისთვის ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის დიდი სიამოვნებით მიგიღებთ და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ცხადია თანამშრომლობას თუ კომფორტულად იგრძნობთ თავს საიდან იწყება თქვენი სწრაფვა მოდის ინდუსტრიისკენ და რამდენ წლიან გამოცდილებას ვითვლით უკვე მე პრინციპში ამერია თვლა თუმცა მანამდე იყო ჟურნალისტიკა და კიდევ სხვა პროფესიული არჩევანი მოგვიყევით მანამდე იყო ჟურნალისტიკა დაამთავრე სახელმწიფო უნივერსიტეტი და ჩემი კოლეგები სხვადასხვა ძალიან წარმატებული ჟურნალისტები არიან ზოგი პოლიტიკაში წავიდა ანუ ყველამ რაღაცას მიაღწია რაღაც ძალიან კარგ ფეხზე დაამთავრეთ ეთყობენ წელს უნივერსიტეტი მეც მოხდი ტელევიზიაში იბერვიზია გემახსოვრებად იბერვიზია და მონიტორი რომელიც ავაწყოთ რამდენიმე ადამიანმა მე გიორგი თარგამაძე მეკა ბერიძე მეკა წამალაშვილმა მაკა ჯანაშია მე შემდეგ როგორ მოვხვდი აი ისე დაუგეგმავად რომ ეხაც მიკვის ეს რა უცნაურად ასე იყო საჭირო და ასე მოხდა ხო ეთქობა ესე იყო საჭირო იმიტომ რომ ერთხელ ის ადგილიც კი მახსოვს მონაკვეთი მახსოვს რაც შემხდა ჩემი მეგობარი ნინო სიხარულიძე ულამაზესი მეგობარი მყავდა მყავს ეხას რომელიც რაღაც გაერთიანდა როგორ შემოქმედების ჯგუფში იცი რომ მასთან ერთად იყო ბიჭი რომელსაც ჰქონდა ერევანში შვეიცარიელების მიერ დაარსებული აკადემია და იყო მოდელების პედაგოგი ესეთი რამ ჩვენთან არ არსებობს სამოდელო სააგენტოებში ყოფილი მოდელები ასწავლიან ბავშვებს და აი მე გამიმართლა ეს ადამიანი რომ გავიცანი შემდგომში შემდეგ უკვე გახდა ჩემი მასწავლებელი ანუ ის ამ მამაკაცმა მასწავლა სიარული და ეხლა მე მამაკაცებს ვასწავლე სიარულს დაახლოებით 50 ბიჭი იყო ჩემს სააგენტოში რომელიც დადიოდა და გახდა წარმატებული მოდელი და ოღონდ ქორეოგრაფია არ დამიქირავებია არავინ არ მიყვანია მე გიდექი და ვასწავლეთ მამაკაცის სკოლა გადაიცით მამაკაც მოდელს ჟღერს მაგრამ ფაქტია და ეს ემდენად მიყვარს ჩემი პროფესია და ვერთმობ მირჩევნია მე ვასწავლო მე ვამეცადინო ცხადია ცოტა რაღაც თემას გადავუხვევ მე მგონი ან საიდან მოვხდი ამ სფეროში მოკლედ ეს ადამიანები შემხვდნენ და რაღაც დაჭირდა ჩემი დახმარება მათ შორის იყო ერთ-ერთი დიზაინერი ბიჭი რომლის მენეჯერიც გავხდი და ესე დავიწყეთ ენთუზიაზმით ხო იცით ახლა ეს როგორი სულისკვეთება სულ მენატრება ყოველთვის შინაგანი ეს მდგომარეობა იმიტომ რომ მაშინ რასაც მე ვაკეთებდი და ჩვენ ვაკეთებდით იყო მთის გადადგმა ფაქტიურად ფინანსების გარეშე არაფრის გარეშე ენთუზიაზმზე მაგრამ გვიყვარდა ეს საქმე შემდეგ ამ სფერომ და ამ ყველაფერმა მოიტანა ფინანსები მოგვიანებით მაგრამ მაინც არ არის საკმარისი უკვე აი ვფიქრობ რომ უფრო მეტი რესურსი მაქვს და მინდა რაღაც მონათესავე პროფესიებში ვცადო ბედი და ვფიქრობ რომ გამომივა ჟურნალისტიკას ხომ არ დააბრუნებდი გეგმები და სახის გადაცემას წაიყვანდეთ რომ ყოფილიყავით კვლავ ჟურნალისტიკაში იცით ამაზე მიფიქრია და ვფიქრობ იმდენად ბევრი კონტაქტი დამიკროვდა იმდენად ბევრი საინტერესო ადამიანი გავიცანე. ჩემი ერთ-ერთი ჰობი, აი რომ მკითხოთ რა არის ჰობი, არის ის რომ ვერ ცუდი სიტყვა, მაგრამ ეს უნდა გამოვიყენო, ვერ ვძღები საინტერესო და კარგი ურთიერთობებით. მიუხედავად იმისა, რომ მაქვს პროექტი წარმატებული ქალი პოდიუმზე და ყოველ წელს აი გინდა არ გინდა საინტერესო ადამიანებს ეცნობ, იმიტომ რომ ხო გაქვს ურთიერთობა და კონტაქტი. საიუბილეო წელი გვაქვს თან. საიუბილეო წელი, კი, მაგრამ აი მაინც სულ ძიებაში ვარ და აი ყოველთვის თუ ადამიანთან ვურთიერთობ, რაღაცას უნდა მაძლევდეს მასთან ურთიერთობა. კომუნიკაციების ტიპებებით უნდა იყოს საინტერესო და ასე შემდეგ. მოკლედ დავიწყეთ იქიდან რომ ჟურნალისტიკიდან მოვხდი მოდის სფეროში და შემოვჭი უკვე 20 წელია. 20 წლის იუბილეუ სრულდება ჩემს სამოდელო სააგენტოს. ყველაფერი ამ წელს ხდება 2018 წელი. ძალიან დატვირთული მექნება და ძალიან ბევრი ენერგია ამისთვის საჭირო და ბევრი და რა ეტაპზეა ახლა ორგანიზება სწორედ ამ საიუბილეო იდეის დონეზე ყველაფერი კომპანიის სახით. კომპანიის სახით, ხო, კომპანიის
კომპანიის სახე ჩემი უახლოესი პროექტია, რომელიც უნდა გაიმართოს მარტის ბოლოსთვის, ასე ვგეგმავ და ესეთი რამ უნდა ვთქვა, ახლა მე ვემზადებოდი სტუდიაში შემოსასვლელად, ბუნებრივია ხო? მანამდე გისმენდი შენს მეტყველებას, ტექსტს და აი უცებ ვიფიქრე, რომ ეს გოგო მე მჭირდება ამ ჩვენებაზე, არა მარტო პოდიუმზე, არამედ წამყვანად და ისეთი ენერგიული ხარ, მე მგონი შეითავსებდა მოასწრა კოლეგებს. მე მყავდა ესეთი წამყვანი, ჩვენების წამყვანი, რომელიც თან პოდიუმზე სადიოდა. ნუ ეს არის ამას მოვაგვარი. დიდი მადლობა ნდობისთვის და არაჩვეულებრივი იდეისთვის, რომელიც მე ძალიან მომწონს პირდაპირ ეთერში სიურპრიზი გამიგეცა. აი ეს ტემპი და ეს ენერგია ნამდვილად ჭირდება ჩემ ჩვენებას და ჩემ პროექტს. უღრმესი მადლობა ლიკა ნდობისთვის და რა ეტაპზეა უკვე ორგანიზება? სწორედ ამ არაჩვეულებრივი ღონისძიებისთვის, სადაც ყოველდღე იბადება კრეატივი. არ მინდა დავაკნინო ჩემი უსაყვარლესი პროექტი წარმატებული ქალი პოდიუმზე, რომელსაც სწორად აღნიშნე იუბილეუსს სრულდება წელს, მაგრამ აი ეს ჩვენება კომპანიის სახე, იგივე ბიზნეს ჩვენება, იგივე PR მენეჯერი, ბევრი სათაური აქვს, ვერ შევჯერდი რომელი დავტოვოს. იყოს ბევრი. ფორმატით გვანცა უფრო მეტად მომწონს, აი ბევრად მომწონს და რატომ? ანუ, როდესაც გამოდიხარ, აი ვთქვათ, შენს მაგალითზე ვთქვათ, ხო? გამოდიხარ ერთხელ, არა ორჯერ და სამჯერ არ იცვლი არანაირი კოსტიუმზე არც არ დიდად აქცენტი, ეს არ არის fashion week-ი. ეს არის პერსონების ჩვენება, ან პერსონა თავისი პიროვნებით წარადგენს თავის კომპანიას. ანუ შენ ხარ შენი თავის რეჟისორის, აი თუ რამეზე გიოცნებია, მსახიობობა რეჟისორზე, ყველაფერი შეგიძლია აისრულო ერთ პოდიუმზე. რეჟისორი შეგიძლია იყოს, დიზაინერი შეგიძლია იყოს, სცენარი. თუ მე არ ჩამრევ ამ ყველაფერში, იმიტომ მე ძალიან ბევრი საორგანიზაციო საკითხი მექნება მოსაგვარებელი, ძალიან კარგი იქნება. მე მქონდა ეს ჩვენება უკვე რამდენიმე წლის წინ ჩავატარე და იქ ნათლად დავინახე გვანცა ვის ყავდა კარგი PR მენეჯერი და ვის ზარმაცი, ვის შრომის მოყვარე, ეს ისე კარგად გამოჩნდა. ხო, ვიღაცამ ძალიან მარტივად გადაწყვიტა, გადაიცვა მაისური, რომელზეც თავის კომპანიის ლოგო ჰქონდა და ფაქტიურად ჩვენ წინაფრას გავიცანით ერთმანეთს. ზოგიერთმა გოგონამ არ დავასახელებ, მაინც ალბათ არ იქნება ეთიკურად ლამაზი, ამის თქმა, ვინ იყო ცუდი და ვინ კარგი. ხო, აი, კარგი შემაწუხარ. ძალიან ბევრჯერ დამირეკა, ლიკა ეხა ეს იდეა მაქვს. ნუ რა თქმა უნდა გაეზიარებინა, ხო? ერთად უნდა გადაგვეწყვიტა. ძალიან ბევრჯერ და ფაქტობრივად შოუ დამიდგა. ეხა ეს ჩემთვის ყველანაირ მისაღები იყო და მომგებიანი იყო, ხო? რაც საკურველია პროექტის ავტორი ვარ და მირჩევნია, რომ ჩემი ჩვენება იყო სანახაობრივად ძალიან დატვირთული და ძალიან კარგი. გუნდური პრინციპით შექმნილი. კი, აი ძალიან ბევრ რაღაცას მივხვდი და დავაკვირდი. ეს რა თქმა უნდა ხა ჩემში დარჩა ეს საიდუმლო, ხა მე რა საკურველია ბევრ მათგანს მათ ხელმძღვანელებს ვიცნობდი, მაგრამ არც მოსვლია ხა აზრად მე თქვა, რომ თქვათ თქვენი PR მენეჯერი მოიკოჭლებს. ანუ რაღაც დასკვნა გამოვიტანე ჩემ პოდიუმთან მოახდინეთ და საუბაროთ არა პროფესიონალია და ყველგან უდგება საკითხს რაც აუცილებლად. სილამაზეს ემსახურები და ამავდროულად აფქვევთ ლიკა, როგორია თქვენი შეფასება ქართული მოდის საერთაშორისო ასპარეზზე გასვლისა წლების განმავლობაში? შევაფასოთ 2018-ის პერსპექტივები და 20 წელი ახსენეთ სწორედ ამ ინდუსტრიაში ხართ. მცირე შეფასება რომ გავაკეთოთ დღეს ქართული დიზაინერები მსოფლიო ასპარეზზე. მინდა ხოტვა შევასხა ჩემს კოლეგებს და პარტნიორებს. ძალიან მიხარია ნინოს ქიტიშვილის გოგონამ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია საფრანგეთში. ძალიან გულშემატკივრობთ ერთმანეთს. თუმცა მე ვერ ვიტყვი რომ ჩემი კარიერის დასაწყისში აი ესეთი გულუხვი ვიყავი კონკურენტების მიმართ. მაშინ ბავშვი ვიყავი, პატარა ვიყავი და მახსოვს რომ აი გოგონების გამო აი კარგი მოდელი ჩემს აგენტოში უნდა ყოფილიყო, სხვასთან არ გაიხედა. დაგვიხოცია ერთმანეთი. დღეს, როდესაც ჩვენებას ვაკეთებ, ბევრი მათგანი ჩემს ჩვენებაზე წინა რიგებში ისის. უკვე წლებს თავისი მოაქვს, უფრო ბრძენდებით, ხვდებით, რომ არაფრის და არაფრის გამო არ ხეს კინკლობა ამ პატარა ქვეყანაში, იმიტომ რომ მაინც გვანცა არ ვართ პარიზი ჩვენ, რაც არ უნდა ბევრი გავაკეთოთ, მაინც პარიზია, მილანი იქნება ყოველთვის, მაგრამ ჩვენ გასაკეთებას რაღაცნაირად ვახერხებთ და ვაკეთებთ. რა საერთიანებს თქვენი სამოდელო სააგენტო ამჟამად? მე მაქვს ანუ ვაჟები ვახსენე და ვიცით რომ დაახლოებით 50-მდე ბიჭი მყავს მომზადებული სხვადასხვა წლებში რა თქმა უნდა ძალიან ბევრი წარმატებული ქალბატონი დღეს ვინც მოღვაწეობს ბიზნესში არიან წამყვანები არიან ჩემი მოდელები ჩემი ყოფილი მოსწავლეები ხარ დავასახელებ ბევრი მათგანი იცის საზოგადოება ვიცით კი ჩემს სხვადასხვა და ერთ-ერთზე არ ვიცი ხა ძალიან ხმამაღალი განაცხადია და არ ვიცი ხა უცებ რატომ მომივიდა თავში მაგრამ ერთ-ერთი გოგონა გახდება პირველი ლედი. აი დავიმახსოვრეთ
ერთ დღეს გადაცემა. საინტერესო ანონსი გააკეთა ყაზბეგმა. მიზან დასახული 16 წელს იყო, როდესაც ჩემთან მოვიდა ეს გოგონა. მაინც არ ვიტყვი სახეს, თუმცა მაინც ყველა ხვდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ამ ამონარიც გავაკეთებ და შემდეგ როდესაც ფაქტი მოხდება, კიდევ ერთხელ აი ძალიან გულშემატკივრობ, ანუ აი ამ ადამიანს, ამ გოგონას რაღაც არის დედობრივი განცდა გრძნობა მაქვს. არ მგონია მარტო მე ვიყო ესე, სხვა პედაგოგებიც ესე იქნებიან და სულ აი თვალს ვადევნებ ბევრ მათგანს. სცენაზე იქნება, რაღაცეებში დღემდე ვეხმარები, მეც მათი იმედი მაქვს და აი არ ვიცი, აი ფანტასტიკური რამ მომცა ამ ჩემო პროფესიამ წევა მახსენე ურთიერთობები, კონტაქტი, საინტერესო ადამიანები ძალიან მომწონს და ხა მე რომ მახსოვს ის გოგონა, მაინც გოგონებზე მაქვს აქცენტი ბიჭებთან შედარებით, ну, ბიჭებს ჩაგრავთ ჩვენ სფეროში გავაკეთოთ. რომ ვიცი როგორი იყო პატარა რა უცნებები ქონდა. ჩვენ ახლა მარტო ცარიელი გაკვეთილები არ გვაქვს, ბევრჯერ გვისაუბრია, მეგობრობთ და რომ ვიცი მისი სიტყვები როგორ ასრულდა და აი საიდან სად წავიდა. აი ამის მოწმე რომ ვარ, თუნდაც ერთი წლის განმავლობაში ყოფილიყო ჩემთან, მაინც მაქვს შეგრძნება გადატეხის წლებში რო ადამიანი გვაქვს შეგრძნება რომ ჩემ ხელში გაიზარდა. ამას რომ ვამბობ, მართლა ესე მჯერა რომ ამ დროს ერთი წელი იყო, შეიძლება 7 თვე იყო, მაგრამ აი ბავშვობიდან რო უცებ ქალობაში გადადის ადამიანი, გგონია რომ შენ ხელშია გადის. და ამ დროს ლიკა ყაზბეგის ვიზუალს უყურებ და ჯანსაღი ცხოვრების წესს, ამავდროულად წლები რომ არ გეტყობათ არასდროს, პრინციპში არც არის იმდენი წელი, თუმცა როდესაც პროფესიულ ბევრ წელს ვითვლით, შესაბამისად, მგონია რომ ეს უნდა აისახოს ვიზუალზეც, არასდროს ყოველთვის არაჩვეულებრივ ფორმაში ლიკა ყაზბეგი სამუდამოდ მაგრამ არ უმსახურებ ხა ამ კომპლიმენტებს. ნამდვილად იმსახურებ, მე დაუმსახურებოთ არასდროს არაფერს ვამბობ, ესეც უნდა აღნიშნოთ. რა არის სამომავლო გეგმა? მე ვიცი რომ კიდევ გაქვთ სასარგებლო პროექტები დიალოგის დასასრულს. ბევრი, აი არ ვიცი დრო როგორ გვეყოფა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ მოფიქრებული. მე ზუსტად ვიცი ჩემი ნაკლოვანებები და პლუსები. მე გავხდი ცნობილი სახე, არაორდინალური იდეებით, პროექტებით და იმდენად ღამეს მათენებინებს, არ მაძინებს იმდენად ბევრი იდეა მომდის თავში და თან ისეთი რომის განხორციელება საკმაოდ ადვილია, ანუ ეს არ არის უტოპიური. რეალურია, კი ბატონო. უტოპიური ასები და მაშინ გადავანაწილებთ ჩვენ იდეების განხორციელების შედეგების რა თქმა უნდა განხილვას ეთერში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მობრძანდებით და ბევრი დრო გვექნება კიდევ სასაუბროთ. არაერთ თუ გვაქვს დრო ერთ დავამატებ რომ ამ კომპანიის სახეს რომელსაც ახლა ვაკეთებ, მე მინდა მოვიწიო ცნობილი ბრენდები, ან უპირატესობას მივანიჭებ აი ესეთ ბრენდებს, რომელიც უკვე ძალიან და აუცილებლად ქართული ხაზი, ქართული პროდუქცია აუცილებლად მივანიჭებ ყურადღებას. აი მინდა რომ რაღაც ჩემი წვლილი რაღაცნაირად გრამები მცირე, მაგრამ მაინც შევიტანო და აი ზოგადად ძალიან წდება ჩვენ ასაკზე, აი ჩვენ ვფიქრობ, რომ როგორც იაპონელები არიან, თუ არ ვწდები ესე ხო, რომ ყიდულობენ მხოლოდ იაპონოს, აი ამითაც ხელს უწყობენ. ქვეყანაში აქცევენ ამას ყურადღებას. და მინდა რომ ჩვენც ესე ვიყოთ. და კონკრეტულად ყველაფერი ქართული. პოზიტიურად, ხალისიანად, ძალიან დიდი მადლობა დადებითი ენერგეტიკისთვის, საინტერესო პროექტებისთვის, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ კვლავ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ლიკა ყაზბეგი სამოდელო სააგენტოს ხელმძღვანელი, არაორდინალური პროექტების ავტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო. დღევანდელი ნარატივი ხვალ ხვდებით ერთმანეთს უკვე განსხვავებულ, განსაკუთრებულ ამპლუაში, სხვათა შორის ძალიან საინტერესო გარემოში, რომელსაც ჯერჯერობით პრინციპში არ დავაანონსებ, ხვალ ზუსტად 11 საათზე გახდება ყველაფერი ნათელი ნარატივით ტელე პირველის პირდაპირ ეთერში. სასიამოვნო ხუთშაბათს გისურვებთ ბედნიერად.